უჩვეულო შემთხვევა კლინიკა ახალ სიცოცხლეში სამშობიაროში 4 ტყუპი დაიბადა, ორი გოგონასა და ორი ბიჭის დედა 35 წლის ნონა ვარშანიძეა. ტყუპები და დედა ახლა თავს კარგად გრძნობენ, ბავშვები კი საკეისრო კვეთის შედეგად გაჩნდნენ. ექიმები ამბობენ, რომ ოპერაციამ გართულებების გარეშე ჩაიარა. თავიდანვე ვიცოდი, და პირველივე თვიდან ვიცოდი, რომ 4 იყო, გენეტიკურია, მე თვითონ ტყუპის ძალი ვარ და თავიდანვე ვიცოდი, რომ იყო 4 ბავშვი, 4 ტყუპის ძალი. ოპერაციის გართულება არ მოყოლია, მაგრამ რა თქმა უნდა ტექნიკურად იყო საკმაოდ ძიმე, იმიტომ რომ 4 ბავშვი იყო ამოსაყვანი, 4 მომყოლი იყო ამოსაღები, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან დიდი საშუალება იყო, რომ საშუალოს არ შეკუმშულიყო და ასე ვთქვათ, მას შემდეგ მოძდევდა მთელი პროცედურები, მაგრამ თანამედროვე მეთოდიკების გამოყენებით ყველაფერმა კარგად ჩაიარა.